გადაცემის სტუმარია ფონდი პარტნიორობა საგზაო საფრთხოებისათვის დირექტორი ირაკლი იზორია. ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მესალმებით. Madlaba. Irakli, როგორც ნახეთ, ბოლო მონაცემებით, შესსს გამოქვეყნებული სტატისტიკით, წინა წელთან შედარებით შემცირებული ავტოსაგზაო შემთხვევებით და ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად დაზარალებული ადამიანების რაოდენობაც. Რას ფიქრობთ ამაზე და რამ გამოიწვია ის, რომ წინა წელთან შედარებით ეს ციფრი შემცირებულია? Მოდი დავიწყოთ აქედან. Ბოლო წლებია, დაახლოებით 2-3 წელიწადია, რაც საგზაო შემთხვევების სტატისტიკური მონაცემები ფაქტიურად ერთნიშნულზეა, გამომდინარე იქიდან, რომ ვიცით, იყო პანდემიის პერიოდი. შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში არ ხდებოდა ავტომობილებით გადაადგილება, მოსახლეობას ფაქტიურად გაჩერებული ყავდა ავტომობილები და ამ დროს 450-459 ადამიანი იღუპებოდა ხოლმე. Რაც შეეხება შემცირებულ მონაცემებს, ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად სტატისტიკური მონაცემები იწარმოება მხოლოდ საპატრულო პოლიციის სამოქმედო ტერიტორიაზე. შესაბამისად, ის ადგილები, სადაც არ არის საპატრულო პოლიცია, არ ხდება წარმოებულ სტატისტიკაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტია სტატისტიკური მონაცემები, სიკვდილიანობა და დაშავებულობა. ამიტომ მხოლოდ საპატრულო პოლიციის მონაცემების დაყრდნობით არ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ეს არის სრულყოფილი სტატისტიკა. გამომდინარე აქედან ეჭვი გვაქვს, რომ ეს სტატისტიკური მონაცემები არ არის რეალური და უფრო მეტი ადამიანი დაშავდა და დაიღუპა, ვიდრე ეს არის სტატისტიკაში მოცემული. რაც შეეხება კლებას, შეიძლება ვივარაუდოთ ის, რომ ზოგადად ბოლო პერიოდში გატარდა სხვადასხვა მიმართულებით რეფორმები. განსაკუთრებით აღსანიშნავია ნასვამების წინააღმდეგ გატარებული საკანონმდებლო რეფორმა, რომელიც ადმინისტრაციულ პატიმრობას მოიცავს მეორე ეტაპზე, ხოლო პირველი ეტაპი არის უშუალოდ 6 თვემდე ან 0.3 პრომილე და 0.7-მდე 1 წლამდე მართვისუფლების შეჩერება. შესაბამისად, გაძლიერებულია ბოლო პერიოდში ნასვამობის პრევენციის მიმართულება. ჩვენ ვხედავთ, რომ საღამოებით აჩერებენ ადამიანებს და გადამოწმება ხდება ხოლმე. ანუ გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ამ პრევენციულ მოღონისძიებებმა გარკვეული ეფექტი იქონია. თუმცა აქ კვლავ რჩება პრობლემად, ეს არის სიჩქარის გადაჭარბება. ვიცით, რომ ფქულათა სისტემაზე არ არის სიჩქარები მიბმული. შესაბამისად, გარკვეული ადგილები არ არის საპატრულო პოლიციის მიერ კონტროლებადი ტერიტორია, სადაც ხდება სიჩქარის გადაჭარბება და ამ გადაჭარბების შედეგად ადამიანების დაშავება და დაღუპულობა. ამიტომ მნიშვნელოვანი არის საკანონმდებლო რეფორმები გატარდეს ამ კუთხითაც. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ფონდის ამ მიმართულების მუშაობას და სხვადასხვა ახალ პროექტებზე მუშაობთ. სამომავლოდ ვაპირებთ იმუშაოთ. ეს არის სასკოლო ზონების გაძლიერება, როგორც ევროპული სტანდარტი არის და 30 კილომეტრიანი შეზღუდვების შემოტანა სკოლებთან. შესაბამისად, ფულათა სისტემის დახვეწა და იმ რეფორმის სრულყოფილად განხორციელება, რომელიც ადრე იყო თავიდანვე ჩაფიქრებული. და ვფიქრობთ, ეს ეტაპობრივი ნაბიჯებიც, რა თქმა უნდა, წამახალისებელია, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის საინფორმაციო კამპანიის შენარჩუნება, რომელიც წლების განმავლობაში ხორციელდება. წარმოუდგენელია მხოლოდ ერთმა და ორმა არასამთავრობო ორგანიზაციამა წარმოს ამხელა კამპანიები. ამიტომ მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს ჩართულობა და ყოველთვის შეხსენება ჩვენი მოქალაქეებისათვის, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის გზებზე საგზაო მოძრაობის წესების დაცვა. და ამასთანავე ვფიქრობთ ის, რომ ქალაქის პირობებში გადატანა მართვისმოწმობის, ანუ ჩაბარება ხომ რეალურ პირობებში გადავიდა, ესეც გარკვეულწილად ამანაც შეამცირა მომზადებელი მძღოლების რაოდენობა. თუმცა აქაც გამოწვევების წინაშე ვართ, ვინაიდან აუცილებელია სახელმწიფომ გადადგას ნაბიჯი ავტოსკოლების ავტორიზაციისკენ. ყავდეს გადამზადებული პედაგოგები, იყოს შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზი დახშურული ეს ავტოსკოლები და რეალური სწავლება მიმდინარეობდეს და არა ისეთი სწავლება, როგორც დღეს არის კოდირების მეთოდები და რაღაც 2-3 დღეში ფაქტიურად, როცა ადამიანი უკვე მართვისმოწმობას იღებს და იგი სრულყოფილი გზის მონაწილე ხდება. ამიტომ მიუხედავად განხორციელებული საქმიანობებისა, ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი და ვფიქრობ, რომ კიდევ ბევრი რამე არის დასაგეგმის საკანონმდებლო ხარვეზების გამოსწორების კუთხით. დიახ, მართვისმოწმობის სკოლებთან დაკავშირებით ადრეც ჰქონდა თქვენთანაც საუბარი, სხვა თქვენს კოლეგებთანაც საუბარი და თუ არის რამე ქმედი ნაბიჯი გადადგმული, თუ ჰქონდათ კომუნიკაცია სახელმწიფო ორგანიზაციებთან და სტრუქტურებთან, რომ თუნდაც ის ევროპული სტანდარტები, რაც არსებობს დასავლეთში ამ სკოლებთან მიმართებაში, გარკვეულწილად მოხდეს ჩვენს ქვეყანაშიც ამის გადმოტანა? მოკლედ, მართვის ესე ეგრეთ წოდებული ეს ავტოსკოლების თემა განიხილებოდა დაახლოებით 2017 წელს. ჩვენ ვიყავით ჩართულები 2017-18 წლებში, როცა ეს განათლების სამინისტროს ბაზაზე უნდა მომხდარიყო ამის ინტეგრირება, თუმცა გარკვეული პრობლემები შეიქმნა.
ვიცით რომ ევროდირექტივა რომელიც ითვალისწინებს მართვისმოწმობის აღიარებას და შესაბამისად თუ გვინდა ევროპაში ჩვენი მართვისმოწმობა იყოს ისეთი როგორც ევროპული და არ ხდებოდეს შემდგომ 3-4 თვის მერე დაჯარიმება და ჩვენი მოქალაქეები თავისუფლად გადაადგილდებოდნენ, ამიტომ ევროპულ სტანდარტებს უნდა დაუახლოვდეთ. ამისთვის მნიშვნელოვანი იყო ამ რეფორმის გატარება, თუმცა 2018-ამდე იყო ვადა. მიუხედავად ამისა, 2 წლის მერე მოახდინეთ ჩვენ რეალურ პირობებში გადატანა და აგვიანებულად ეხლაც არ გვაქვს ავტორიზებული, ლიცენზირებული ავტოსკოლები. შესაბამისად, ეს რეფორმა ჯერ ბოლომდე არ არის მიყვანილი. Rad euro standardebit ari motkhovna anu euro direktivebit amiton mishlovani ari bolonde miviqanot radgan manamde ver moxteba evropuli standardit agiareba chveni martis motsmobit sanam sulqopilat ar miviqebt an qolapers da svatashoris da anonsda randomime dgis ukan rom samsakhurebis agentom mushaobs martis motsmobis ese ro vtkvat gatsemis am autoskolebis ragas litsenzirebis sakitkhebze tumtsa ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს ინფორმაცია, ანუ ჩართულები ამ ეტაპზე არ ავარ, თუმცა დიდი იმედი გვაქვს რომ ჩვენ გამოცდილებას გამოიყენებენ ეს ადამიანები და ის დაგროვილი საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციების, სხვადასხვა ქვეყნების მიერ არის უკვე ჩვენთან და ვიცით ეს ყველაფერი, ჩვენ არის ადამიანები იქნებიან ჩართულები და რაღაცა ერთობლივად კარგი კანონი იქნება მიღებული, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს გამოადგებათ, რაც პირველ რიგში აუცილებელი არის სტატისტიკის შესამცირებლად, რომელიც ევროპაში ფაქტიურად პირველს ხდის ამ ქვეყანას. ანუ ეს არის სიპრილიანობა და დაშავებულობა. და სანამ ჩათოს დავასრულოთ, ირაკლი, მინდა ასევე ვიკითხოთ, გარდა ადამიანური შეცდომებისა ავტოსაგზაო შემთხვევების დროს, ნუ გარკვეულწილად ატოლ სატრანსპორტო საშუალების გამართულებასთან დაკავშირებულად ხდება ეს ყველაფერი. როგორც ვიცით, 1 იანვრიდანაც და უკვე 1 თებერვლიდან გარკვეულწილები შევიდა ტექსპექტირებაში და რამდენად შეცვლის ეს სტატისტიკას და რამდენად უფრო მეტად გამართული ავტომობილები შეიძლება ყავდეს ქვეყანაში? მოდი ჯერ თვითონ ცნობიერებიდან დავიწყოთ, რეფორმას რა შევეხოთ. ანუ საქართველოში ძალიან ბევრი მძღოლი ფიქრობს იმას, რომ თუ ტექნიკურ პერიოდულ ინსპექტირებას გაიყვანს თავის ავტომობილს, ანუ ერთი წელი თავისუფალია და ამ ავტომობილს არაფერი არ მოვა. ეს ასე არ არის, უბრალოდ წელიწადში ერთხელ სახელმწიფოს ვალდებულება არის შეამოწმოს ტექნიკურად არის თუ არა ავტომობილი გამართული, თუმცა ცნობიერების ხარისხში მოვიკოჭლებთ ჩვენ მძღოლები, ვინაიდან ყოველდღიურად უნდა ხდებოდეს ავტომობილის შემოწმება, ეს ეხება არა მარტო მძღოლის, არამედ მგზავრების ჯანმრთელობასაც და ეგრული საგზაო მონაწილეებსაც, როცა გამომართავი ავტომობილით დავდივარ, თუმცა ეს რეფორმას ბოლომდე არ არის მიყვანილი. აქ იყო გამონაბლისქვის კონტროლზე, რომელიც ხელული კვამლი არის და დიდი ავტომობილები, რომლებიც გადაადგილდებიან ფაქტიურად არ გადიან ტექნიკურ ინსპექტირებას და ის რაღაც ჯარიმა, რომელიც 50 ლარი იყო, ანუ ფაქტიურად ქირიტყავდათ ამ ადამიანებს ესეთი ტექნიკურად გამომართავი ავტომობილები, ამიტომ ეს რეფორმები, რომელიც ტარდება კარგია, თუმცა ესეც გარკვეულ ხარვეზებს და ნაკლოვანებებს შეიცავს, ვინაიდან დროში გაწელილად ხდება, ფრაგმენტულად ხდება რეფორმის განხორციელება და რეალურად თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ რეფორმა და მართლა გამართული ავტომობილები და ავტოპარკი ყავდეს, მაშინ სახელმწიფოს მეტი ჩართულობა უნდა იყოს. ჩვენ გვახსოვს წლების განმავლობაში ვიდეო კამერები იყო გათიშული ყველგან საქართველოს მასშტაბით და თუ მანამდე 75% იყო მიმართვიანობა, დაახლოებით 30-40% იყო მიმართვიანობა და ეს იყო შედეგი იმისა, რომ გამომართავი ავტომობილები დადიოდნენ საქართველოს გზებზე და გეტყვით იმასაც, ჩვენი სტატისტიკური მონაცემებით არის დაუდგენელი მიზეზი 20% საგზაო შემთხვევების, რაც დიდი ალბათობით ფიქრობთ, რომ გარკვეული პროცენტული წილი აქედან არის სწორედ გამომართავი ავტომობილების გადაადგილება. ამიტომ დღევანდელი რეფორმა, რომელიც ხორციელდება, კიდევ მეტ მსჯელობისაგან წარმოადგენს, აქ არ არის მხოლოდ ტექნიკური გამართულობა უშუალოდ საგზაო შემთხვევების გამომწვევ მიზეზად, არამედ აქ არის ტექნიკური გამართულობა უშუალოდ გამონაბოლქვის კუთხითაც, რადგან საქართველოში გამონაბოლქვი დაახლოებით 71% მოდის საავტომობილო პარკზე, აქედან თვით დედაქალაქში 90%-ია. შესაბამისად, ვიცით, რომ ყველა იმ ევროპულ რეკომენდაციებში და ჰაერის ხარისხის მონიტორინგის შედეგებით ვხედავთ, რომ გამონაბოლქვი არის ერთ-ერთი დაბამიძურებელი ჰაერის, რომელიც მრავალ დაავადებას იწვევს. ამიტომ ფიქრობ, ეს უფრო კომპლექსური საკითხია და აუცილებლად ჭირდება ქვეყანას დაბალი ემისიური ტრანსპორტის სტრატეგია, რომელიც გამოადგება ქვეყანას იმაში, რომ ნაკლებად დამაბინძურებლები, ანუ ავტომობილებით იყოს გადაადგილება და ფიქრობ, გზელვადიან ესე რომ ვთქვათ, პერსპექტივაში არ არის ცუდი ამაზე ფიქრის და როგორც ვიცი, პარლამენტმა დაიწყო უკვე მოკვლევა დაბალი ემისიური ტრანსპორტზე, სადაც აუცილებლად ჩვენ ჩართულები ვიქნები და მაქსიმალურად ვეცდებით გავიზიაროთ ის ევროპული რეკომენდაციები,
რომელიც არის ხარისხის გამოჯობესება შეუწყობს ხელს საქართველოში. Da, bolo, kitchas da sau vise tehnicii mecanici, ba standa ca ştii, pentru că zâlim beuri kitchuaris, moșachle obisnuin, da un datrom es kitchua movit, anot imi da mieni, pentru că am speroși, hart, chartule bi. Reformis, tânăxmat, meoret gasula. Inspectorii bazei cuadre upasto, am spus minimum 8 zile de inscriere la subuc automobile. Homer Shade Leba, smeord gasulis, sapasuris, damat eba, cahte se misa șoliberum, zogetma, inspectorii centrma, helovnurat, asupcat tabrakos, pirule tabze automobile. Mă gândesc, dacă te-am dat, uite, pirule, isaris, roța inspectorii bazei reforma, iscriboda, roța business, chairdomat, gargoli. Tanhebi ჩადება მოუწიათ, ძალიან ბევრი საბანკო სისხები იქნა აღებული და ინსპექტორების ცენტრები მოწყობილი, თუმცა იმ ამბავმა რომ ინსპექტორება ვერ ხორციელდებოდა, მითუმეტეს კამერები გათიშული იყო, მიმართვიანობა მიკლო და ეს რეფორმა რაღაც ხარვეზებს განიცდიდა, ამის გამო ეს კომპანიები ფაქტიურად აღმოჩნდნენ დაღუპვის პირას, ანუ ძალიან ბევრი კომპანია ფაქტიურად გაკოტრდა, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ჩარევა ამ კუთხითაც რომ არ შეჩერებული იყო რეფორმა და მეორე ის რომ თუ ადამიანები ახარვეზებინი ზოგი იყო შემთხვევები როცა ადამიანი ახარვეზებინებდა ავტომობილს სპეციალურად რომ გადაიხადა მას 50 ლარი და ერთი თვე უფასოდე არა ამიტომ რაღაც ამახალისებელი უნდა ყოფილიყო ცენტრებისთვის რომ ფაქტიურად ადამიანს ადამიანებს ანუ ინსტრუქტორებს არ ემუშავათ უფასოდ და რაღაც გარკვეული მინიმალური ის 20 ლარის ოდენობა მაინც განმეორებით ინსპექტორებაზე აიღოთ რაც იქნებოდა მათთვის დამატებითი სტიმული თუმცა არსებობს გარკვეული რისკები და ზუსტად ამას ვამბობთ რომ ეს რისკები გამოვლინდება გარკვეული თვეების განმავლობაში თუ როგორ იქნება და ამისათვის ჩვენც შევქმნით სამოქალაქო მონიტორინგის პლატფორმა PTI monitoring.lg ესე ქვია სადაც საქართველოს მასშტაბით ყველა ცენტრი არის ესე რომ ვთქვა რუკაზე დატანილი და თუ იქნება ესეთი შემთხვევები ანონიმურად ყველა შეუძლია მოგვაწოდოს ინფორმაცია თუ რა სახის დარღვევა ხდებოდა თუ როგორ მოიქცა ინსპექტორების ცენტრი კონკრეტულ მძღოლს და ჩვენ ეს ანონიმურად რომ მივიღებთ ამ ყველაფერს ინფორმაცია შეგვიძლია უშუალოდ ცენტრებთან ინდივიდუალურად ვიმუშაოთ ამ ხარვეზის გამოსწორებაზე მიმართოთ პერიოდული ინსპექტორების ასოციაციას შესაბამისი მიმართვით და მომავალში მოხდეს ამ პრობლემების მოგვარება ანუ კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა თქვა ის რომ რეფორმა მიდის თუმცა გარკვეული ხარვეზების თანხლებით რა ხარვეზების გამოსწორებაც აუცილებელია და ეს უნდა გამოსწორდეს ერთობლივი მუშაობით როგორც სახელმწიფო კერძო ისე არასამთავრობო სექტორის ჩართულობით. ძალიან დიდი მადლობა ირაკლია ჩართვისთვის. ფიქრობ საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ მოსახლეობას განსაკუთრებით ტექსპექტირების ნაწილში რომ რაც ბოლოს ახსენეთ მონიტორინგის გაწევა. გისურვებთ წარმატებას და დაგემშვიდობებით. გემშვიდობებით, მადლობა თქვენს მოწვევებისთვის.